გამარჯობა, დღეს ჩვენ მოვედით ჩაკო ბოგველის სახლში, რომ ვნახოთ რა პირობებში ამზადებს იგი საკვებს. გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენ მოვედით, რომ შევამოწმოთ როგორ პირობებში ამზადებს საკვებს. რა პირობებში უნდა ვამზადებდე? რა პირობებში უნდა ვამზადებდე? აი ეს რა არის? ვერ ხედავ რა კრუასანია. და ამას ერთად ესე მithვეთ, ეს ნაგავთან მადაგასულია ეს და კრუასანი. ამას აჭმევს თქვენს მეუღლეს? მეუღლემ ჭამოს რა უჭირს? და ეს რა არის ქალბატონო? ეს ის არის, რა ქვია, არა ჩემია. რა არის? მაჩვენეთ ქალბატონო, თუ არა, შეიძლება ჩემი არ არის. დავაფიქსირეთ წეღან? რა, ნასკია რა მერე, ნასკია. და რა უნდა ნასკს სამზარეულოში? რა უნდა და რა უნდა, ვაშრობ, გამიფუჭდა მეთქი. აქ აშრობთ ქალბატონო თქვენ წინდას ერთ ცალ წინდას, მეორე ცალი სად არის ამ წინდის? მეორე გუშინ გავრეცხე. სად არის ტორტის დანარჩენი ნაწილი? ნახევარი გამოვაცხვე მარტო. იმიტომ რომ ეს რაოდენობა გამოაცხვეთ. ეს სად გამოაცხვეთ? აქ ხო აცხობთ რამე? არ ვაცხობ, არ მუშაობს, არ მუშაობს, არ ვაცხობ მე. ცხელია, როგორ არ მუშაობს? მეზობელს აქვს ჩართული გათბობა, კაცო, მე არ მაგ გათბობა, არც დენი არ მაგ. ქალბატონო, თქვენ ამბობთ, რომ იქიდან გამოდის ისეთი სიმხურვალე, რომ ჟარონაც ცხელდება? კი. არ არსებულია ქალბატონო, ერთწმენდებით რა არის ეს რა? ეს რა არის ქალბატონო? ეს რა? ეს გუშინ რო გარეცხეთ ის წინდაა მეორე ცალი? არა კაცო, ეგ ის არის, ბურთია ბავშვის. ხალხო დააფიქსირეთ, ესე იგი წინდებით წმენს ღუმელს, მეორე წინდით წმენს მაგიდას. აი ამ პირობებში აკეთებს ახალი ნაყიდი მაქვს, ახალი ნაყიდია, აჭმევს თავის ოჯახს და ახალია. ყიდის. ეს უფრო კომფორტულია, ახალი, სად ესე რო გადმოწმიდავ და სად პირდაპირ აი ესე რო აი მე გული გავსვამ. მაქვს სუდად. მოხვედით აქ და ქართულ ნაწარმს იმას შვებით აქ. არ გინდათ რომ რეალიზაციაში მისცეთ. მოკლედ სულ მე ეს არ იყო. ვიცი ხა რა შემოდიან ერთი არ გვაცდიან, ესეთი აგრესიით დახვდნენ. ანუ ჩემთან რო შემოდიან. მოკლედ თქვენ გადაწყვიტეთ ხალხო, აი აქ რა ხდება და რა პირობებში. ყველამ თავის სახლში შეიხედოს, მაიმუნები ესენი.